თქვენი უადგილო ეგრეთ წოდებული ანდაზა, რომელიც თქვენ მოიყვანეთ, მე დიდკითხვის ნიშანს დაუსვევით და მრავალ წელიწად. და რაც შეეხება იმ ტყვილებს, რომელთა ტყვილებსაც ჩვენ ნაციონალური მოძრაობა თავს ვახევთ მოსახლეობას, მე მინდა რომ თქვენ მოისმინოთ, რას ვატყუებ მე ასპინძელ ჩემს ამოფრჩევებს. და იქნებდა თქვენც დაინტერესდეთ უმრავლესობა და მართლაც ჩახედოთ რეგიონში ცხოვრებ მოსახლეობას, თქვენ სამომრჩეველს და გურწმელად უთხრათ, რატო არიან ისინი ასეთ მდგომარეობაში. Ну то მართლა გჯერათ იმისი, რომ რეგიონებში, რაიონებში ცხოვრება ისე კარგად დუღს და მოსახლეობა 2012 წლამდე არსებულ მდგომარეობაზე უკეთესად ცხოვრობს, უკეთესი შემოსავალი აქვს და უფრო მეტი სიმდიდრე შეიძინეს ამ სამი წლის განმავლობაში. მინდა გურწმელად გითხრათ ბატონო ირაკლი, რომ ციხრის ყვა არა ჩვენი, არამედ იმ მოსახლეობის მიმართ არის თქვენი ხელისუფლება თქვენი მხრიდან. და ეს უადგილო ანდაზა მართლაც უადგილოა ამ შემთხვევაში. მე გირჩევდით უმრავლესობას და ურჩევდი მთავრობას, რომ გამოყოს თავი თავისი შენობებიდან, წაბრძანდეთ ბატონო უმრავლესობის წევრებო, ჩაბრძანეთ რაიონებში და მართლაც ჩახეროთ იმ გაჭირებულ მოსახლეობას და იქემ რამე იმედი მაინც მისცეთ მათ, რომ რაელით მომავალ მეოთხე წელს თქვენი ხელისუფლების პირობებში. უბრალოდ სირცხვილია, როცა აქ ვისმენ იმ ტიპის განცხადებებს და ასეთი თვითკმაყოფილი უმრავლესობა და ასეთი თვითკმაყოფილი ხელისუფლება ნამდვილად ვერ არგებს ამ ქვეყნის მომავალს. სამიწლელია, რაც აქ ბრძანდება ჩემი კოლეგა ასპინის რაიონიდან, ბატონი თემური, და არ მომატყუებულებს, რომ ასპინის რაიონში არ თვლათ ისე კარგად არის საქმე, როგორც თქვენ გონიათ. სამი წელია ვიხვეწებით და სამი წელია ენერგეტიკის მინისტრმა ელემენტარული გაზის ფიცირების პრობლემა ვერ დაასრულა ერთ პატარა დაბაში. სამი წელია ვიღებ ისგან წერილებს, რომ სექტემბერში დამთავრდებოდა ასპინძაში გაზი ფიცირება. გეკითხები, ტყვილია? ვეკითხები ჩემს ასპინძელებს, ტყვილია? დასრულდა ის გაზი ფიცირება? არ დასრულებულა. დაიწყო რომელიმე ახალი სოფლის გაზი ფიცირება ასპინის რაიონში? არ დაწყებულა, ხო? დაასრულა ამ ხელისუფლებამ სამი წლის განმავლობაში სასმელი წყლით უზრუნველყოფა ასპინძის მოსახლეობის, რომელიც ისევ დაბინძურებულ წყალს მიირთმევს. არ დაუსრულებია. და აქიდე მომდგარ ხარ და ნაციონალურ მოძრაობას და ნაციონალურ მოძრაობის წევრებს ტყვილში და მართალში ამტყუნებთ. იქნებ დროა, რომ მართლაც გონზე მოხვიდეთ და მართლაც იგზოთ, რომ ხელისუფლებაში ხართ. იქე მართლაც აიღოთ ბოლომდე პასუხისგებლობა მოსახლეობის წინაშე და ეს ძიმეთ ვირთიზვითოთ ღირსეულად. და არა დააბრალოთ ვიღაცას, დაეძებოთ დამნაშავე საგარეო საკითხებში და ასე შემდეგ. აქ ახსენეს თითქოს და საგარეო ფაქტორიდან გამომდინარეა მხოლოდ და მხოლოდ ეკონომიკის ამ ტიპის ვარდნა და თურქეთი მოიყვანეს მაგალითად და ასე შემდეგ. საფრიკაში ხალხი შიმშილობს და აფრიკაში უფრო მძიმე მდგომარეობაა. ამ ტიპის მაგალითები შეიძლება სახელმწიფოს მართვა? იქნებ მართლა იქითკენ მივდივართ, რომ იმ გაჭირებულ აფრიკელებს დავემგონოთ და დაამგონოთ ქართული მოსახლეობა? და ბოლოს და ბოლოს რა გჭირთ? სამი წელია ხელისუფლებაში ხართ, ხამიღელია მთავრობაში ხართ. მადლობთ. მადლობთ. გადავდივართ დღესასიგით განსაზღვრული საკითხების განხილვაზე. პირველი საკითხი